მე არ ველოდები, არამედ უკვე ვცხოვრობ ჩემი სასურველი რეალობით. მე გამომივიდა შემეცვალა ჩემი ცხოვრება უკეთესობისკენ, როგორც ყოველთვის მინდოდა და მე ვგრძნობ სიხარულს და მადლიერებას. მე პრიორიტეტში მაქვს ჩემი შინაგანი მდგომარეობა და არა განსაზღვრული მოვლენები, რადგან პოზიტიური მოვლენები მოდიან ჩემს პოზიტიურ ენერგიაზე. აქ და ახლა მე ვასრულებ სასურველის დევნას და მის მაგივრად მე ვფოკუსირდები შინაგან სიმშვიდეზე და სიწყნარეზე. მე არ ვაკონტროლებ ნეგატიურ ფიქრებს, თუ ისინი მოდიან ჩემთან. მე არ ვებრძვი და არ ვეწინააღმდეგები. მე ვაძლევ მათ უფლებას იყონ, თუმცა არ უყვებავ მათ ჩემი ყურადღებით. არამედ ვაძლევ უფლებას იყონ მან სადღაც ფონად. და რაღაც დროის გასვლის შემდეგ მე ვამჩნევ, რომ ჩემი გონება საერთოდ თავისუფალია ნეგატივისგან. მე ვასხივებ პოზიტივით სავსე ენერგიას. აქ და ახლა ყველა მოვლენას ჩემს ცხოვრებაში მსუბუქად და დარწმუნებით გადავყავარ ახალი სასურველი რეალობის გზაზე და ეს ფაქტია. სამყაროს ესმის ჩემი. სამყარო გულუხვია ჩემთან. ყოველ დღე ადამიანები მთელ სამყაროში ისრულებენ თავიანთ სურვილებს და ოცნებებს და მე ერთ-ერთი მათგანი ვარ. რაც მე მსურს, მას უფრო მეტად ვსურვარ. ჩემი სურვილები რეგულარულად ხდებიან ჩემი რეალობა. ყველას უკვირს თუ როგორ გამომდის ეს. მე ვეხსნები სიმშვიდეს და სიმსუბუქეს ცხოვრებაში, აქ და ახლა. მე უკვე მდიდარი ვარ. მე უკვე უსაყვარლესი ვარ. მე უკვე ჯანმრთელი ვარ. მე უკვე ბედნიერი ვარ. მე უკვე მაქვს ყველაფერი ის, რაც ოდესმე მინდოდა. მე მდიდარი ვარ ცხოვრების ყველა სფეროში, სადაც არ უნდა ვიყო. ყველგან ვასხივებ შინაგან სინათლეს. მე ვიღვიძე ბავშვური მოუთმენლობით დავიწყო ახალი დღე, რადგან ჩემი ცხოვრება მშვენიერია და ყველა ოცნება უკვე ამიხდა. მე ძალიან იღბლიანი ვარ. იღბალი ჩემი მეორე სახელია. სამყარო მომართავს მოვლენებს ჩემს სასარგებლოდ, მაშინაც როცა მძინავს. სამყარო ჩემს მხარეზეა. სამყაროს მოსწონს ჩემი გამარჯვებების ყურება. მე სამყაროს უსაყვარლესი შვილი ვარ. მე ვცხოვრობ სიხარულში და სიხალასეში. მე დარწმუნებული ვარ ხვალინდელ დღეში. მე ვცხოვრობ კეთილდღეობაში და ფინანსურ თავისუფლებაში. ჩემი გული მთლიანად ღიაა სიყვარულისთვის. მე ბედნიერი ვარ სიყვარულში. მე ვიზიდავ სასიამოვნო მოვლენებს და გრანდიოზულ შესაძლებლობებს ყოველ დღე. მე უკვე ვცხოვრობ საოცნებო ცხოვრებით და ყოველ დღე ის ხდება უფრო კარგი. მე ვასხივებ ბედნიერებას და სიკეთეს ყველგან, სადაც არ უნდა ვიყო. მე მომწონს გავუზიარო სამყაროს და ადამიანებს ჩემი პოზიტიური ენერგია. სამყარო გულუხვია ჩემდამი და მეც გულუხვი ვარ სამყაროსადმი. ჩემს გულში იმდენი სიყვარულია, რომ გადმოედინება. მე ვირჩევ ვიცხოვრო ჩემი ცხოვრება ჩემი წესებით. მე ვირჩევ ცხოვრებას, რომელსაც ვიმსახურებ. მე ვირჩევ ცხოვრებას, სადაც ყველა ჩემი ოცნება ხდება. ჩემთვის ყველაფერი შესაძლებელია და ეს ფაქტია. მე ვცხოვრობ შეგრძნებით, რომ დედოფალი ვარ და გვირგვინი მადგას. ჩემი სურვილები ხდება აქ და ახლა, მარტივად, ძალისხმევის გარეშე. ჩემი ცნობიერი ფართოვდება და მე გადავდივარ გაცნობიერების ახალ დონეზე, აქ და ახლა. მე მზად ვარ გავაკეთო განახლება ჩემს ცხოვრებაში და ვუერთდები ჩემს უმაღლეს პოტენციალს აქ და ახლა. მე ვთავისუფლდები ყველა ძველი მიჯაჭვულობისგან, ძველ რეალობასთან და მივესალმები ახალ რეალობას გახსნილი გულით და გონებით. მე ვუშვებ ყველაფერს, რაც აღარ ემსახურება ჩემს კეთილდღეობას და ვქმნი სივრცეს ახალი შესაძლებლობებისთვის. წარსული უკვე უკანაა. მე ვფოკუსირდები ჩემს ენერგიაზე, მშვენიერი რეალობის შესაქმნელად. მე თავისუფალი ვარ შეზღუდულობისგან. მე ვფლობ უსაზღვრო პოტენციალს.